გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ისევ ორბეთიდან მოგესალმებით და ალბათ ხვდებით ამ ოთხი ულამაზესი გოგონა, ესეთი ლამაზი გოგონები დღეს დაუპირისპირდებიან ერთმანეთს. ეს იქნება სრიალა ფეხბურთის მესამე ეპიზოდი. ძალიან მაგარი. მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, 50,000-ზე ავდივართ. წინდაწინ ძალიან მაგარი ვიდეოები იქნება, ფრენკები და ასე შემდეგ. ასე რომ გამახარეთ და გამოიწერეთ არხი. ჩვენ როგორ გავიყოთ ეხლა მეგობრებო, თქვენ სო, მაშინ რა თქმა უნდა. მაშინ სო, იქნება ორი სამწუთიანი რაუნდი. 30 წამის განმავლობაში იქნება მარტო ქაფი თქვენს მხარეს, 30 წამის განმავლობაში ქაფი იქნება იმათ მხარეს, 30 წამი მეკარე იქნება ხელებს შეკრული როგორც თქვენთან, ისევე იმათთან და ესეთი დავალებები იქნება როგორც ერთზე, ისევე მეორეზე. იქნება ორი სამწუთიანი რაუნდი. გამარჯვებული მიიღებს 500 ლარს. რაღაცა ერთი ორი კაპიკი კი არის რა. 500 ლარი გადმოეცემა ჩვენგან რა, ესე რომ ვთქვა. მადლობა YouTube-ს მაგისთვის, რომ ფული დაგვიწერა. იმიტომ რომ სპონსორი არ არის ჯერჯერობით, ესეთი მაგარი ნახვები არის, ესეთი მაგარი ვიდეოები არის და სპონსორები არ არის და მეილი აღწერაში იქნება და გააქტიურდით, თორე მერე სანანებელი გაგიხდებათ. დავიწყოთ მეგობრებო, ორი სამწუთიანი რაუნდი იქნება და გეტყვით ვის როგორ მოუწევს ჩელენჯები. დავიწყეთ. გოგოებო, მზად ვართ? კი. ორი სამწუთიანი რაუნდი. თამაში არის 500 ლარზე. ოპა! მოდი მარია. იარე, იარე. კაი, რა შევები ნორმალურად. ჰა, ჰა. ვაიმე, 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 ვაიმე. იმას თავისი კარისკენ არ მოჩიმიო. დაო, ლიზა ზო ნახე, ლიზა ზო, ვაიმე, ვაიმე! რა გოლი გაიტანა, ბრავო! დიახ, დიახ, დიახ! დიახ, დიახ, დიახ! ოპა! ოპა! დაიწყე, დაიწყე, დაიწყე! მიდი, მიდი, თავად, ამ ამათ, ამ ამათ, ამ ამათ. ვაიმე, ვაიმე! გოლ, გოლ, მიდი, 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 შეგიძლია, შეგიძლია. ვანდერ 30 წამი უდგები იმათ. ვანდერ, მარტო ხაზზე დგა ხაზ. ერთით ერთია, დაიწყე, ერთ-ერთი ანგარიში, დაიწყე. დაიწყე. თქვენ გეხმა, დავაი. ოპა! ვაიმე, იმეთ. ბურთი უნდა იპოვო, დიახ. აქ რა ხდება, სადაა ბურთი? ვაიმე, ვაიმე. შეაგდო, ლიზაზო, ცარიელია კარი. პენალტი, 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 პენალტია. დაარტყე, როგორც წვეტი არ დაარტყე, თითი არ მოიტეხო, ბაჩუკი დაარტყე. ვაიმე, ვაიმე, აიღო, აიღო, რა ბურთი აიღო და ლიზაზო ნახე, ლიზაზო ნახე შეუდარებელია. ოპა, ოპა, ნახე, ნახე რა მოძრაობები. ოპა, ე! ოპა, ბრავო. ნახე, ნახე რა მოძრაობები აქვს, ბურთი დაიმალა, დაიმალა, დაიმალა. დაიმალა. ტაქსი, ტაქსი. ოპა! ნახე, გაიჭრა! ვაიმე! შტანგა ძელმა იხსნა კარი! ვანდერ 30 წამი იმათ უდგები. პენალი არის. ოპა! 2-1 ანგარიში. მიდი, მიდი. ხო. აქ მე ვდგავ. მენი გეტყვი და კი არა ხო. გამოვყარე რა. აი ხუთ წუთში დამირეკე ზუსტად, აი ეხლა ვერაფერს ვერ ვიზავ, გეხვეწები, ხუთ წუთში დამირეკე. გადაღება შუა იმ გოლ! გოლ! 3-1! ხუთ წუთში დამირეკე ზუსტად. ვანდერ გამოდი. მოდი, მოდი, კალიკა. ვაი, ვანდერ, ვანდერ, არა, არა, ვანდერ, გამო რა. ეს გოლი ითვლება უკვე გასული იყო დრო, გამოდი მეთქი მანამდე ვუთხარ. 3-2 ეს გოლი ჩაითვალა. შეხვდით წინ 3-2 და დარჩენილია 30 წამი. გოგო, რა სად გამიტანე? ვა, ვა, ვაიმე. ვაიმე, 3-3 გოლი, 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 ვაიმე ძელმა იხსნა. ვაი! არა, გაგრძელე, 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 შეგიძლია. ბოლოს შეტევა. აა, ცარიელი კარი, ცარიელი კარი, ვაიმე, ვაიმე, საიდან გამოიტანა? საიდან გამოიტანა? 10 წამი დარჩა. 9, 8, ვაიმე! მოჩა პირველი ტაიმი. დავაი, დაიწყე, დაიწყე, მიდი. ო, კაი კედელი იყო. აქ რა ხდება? სადაა ბურთი დამალულია? ვაიმე! გოლ, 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 გოლ. ანგარიში? ვაიმე! ვაიმე შტანგა. შტანგა! ძელი, მოაძრეს ძელი და მაგარია, ეს არის ვარჯიში, ეს არის ეს თქვენია. გეხვეწები. გაგრძელე, შეგიძლია აგრძელე. ვაიმე. არაფერია, არაფერია. ადექი, არაფერია, ადექი, ადექი. გააგრძელა, გააგრძელა. გოლ! 4-3 ანგარიში. ლიზაზო, მე შენი მჯერა. ლიკა, წავდი იქით, გოგო. გოგო, ვერ დავდივარ. ვა, ვა! ვაიმე, ვაიმე, 5-3, ორმურთიანი სხვაობა უკვე. ლიზაზო, გააქტიურდი, რაღაც ეს გასწავლე? არ გამეთამაშა. ე, არა, არ იცი, ვერც არ იცი. ლიზაზო, შენით, მოტყვე, ოპა, საღო, შენით, შენ არა, წაიღე, მოტყვე. მოდე. მოდე. ხარ რატო? შენ. ოპა, ოპა, შეაგდო 5-4. დაიწყო, წუთნახევარი დარჩა. ეს რა გოლი გაუშვეს? 6-4 ანგარიში. გოლ! არა, არა, არ იყო, გოლი არ იყო. არ იყო, არა. მადვე გაქვს. ეგრე, ვაი, ეგრე წაიღე, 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 შეაგდე. შეაგდე. ვაიმე, წამოიღე. არა, გოგო, შენით ლიზაზო, წამოიღე? არ მიცე პასი, მოატყუე, მოატყუე, აბა. რა გასწავლე? ოპა, ოპა! ოპა! დავაი, დავაი, ჩაწექი, აი აქ არის. ოპა! ვა! ვა! არ შეაგდოს! სად? ვაიმე! ლიზაზო! ეგა, ლიკუნა აი უნდა შეაგდო. ოპა! 6-5, 40 წამია დარჩენილი. მარიამები და დაიწყე მარიამ, 40 წამია დარჩენილია დირკა! ვაიმე, მეთქი გაიტა. ვაიმე, მუხლი იყო, არავითარი ხელი, არავითარი ხელი. ვაიმე, ვაიმე. ოპა! ოპა! ჩაწექი! აა! გოლ, გოლ, გადაკვეთა. ანგარიში 6. ვინც გაიტანს იგებს. ვინც გაიტანს იგებს. ვაიმე, ვაიმე. ვინც გაიტანს იგებს, შეგახსენებთ. ვაიმე, ვაიმე. ვაიმე, ვაიმე. გოგო, მოდი მერე შევხვდი გამოიტან. ვაიმე. გაგრძელე, გაგრძელე, გაგრძელდა. ვაიმე. გაიტარა, გაიტარა. ვაი. არ იყო ცოტნე? არ იყო, არა, ხაზი უნდა გადაკვეთოს, ხაზი უნდა გადაკვეთოს, არ გადაკვეთია. მეგობრებო, ბოლო გოლია, გოგონებო შეგახსენებთ. ვაი, ვაი. აი ხა შეგიძლია. და 500 ლარი მოიგო გლდანმა. გლდანელმა გოგო. კაი იყო, კაი იყო, საღო, საღო. მომეწონა, მომეწონა. ბრავო. ბრავო, ბრავო. ძალიან ვისიამოვნე მე პირადად. წაგება და მოგება ძმები არიანო, მაგრამ არ არიან სინამდვილეში, მაგრამ მეგობრებო, ვიცით რომ ძალიან ისიამოვნეთ, ძალიან იხალისეთ და ბოლო გოლი ცოტა გაიწერა, დროს გადაცდა. რას იტყოდით გოგოებო? აი როგორ შეაფასებდით? ისიამოვნეთ. ძალიან ისიამოვნე, კი. და მიუხედავად რა შილაკე შევიწირე, მაინც არა უშავს. თქვენ რას იტყოდით როგორც დამარცხებულები მაინც? ბოლომდე ვიბრძოლეთ ჩვენ. ბოლომდე იბრძოლეთ, მაგრამ 6-4-დან დააქამბექეს გოგოებმა, ეგეც დასაფასებელია. მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ თუ ვინ გინდათ აქ ვიხილოთ ამ სტადიონზე 2-2-ზე თამაში და ძალიან გთხოვთ გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და ავიდეთ ზემოთ და ზემოთ, რომ ესეთი მაგარი ვიდეოები შემოგთავაზოთ წინ და წინ. სპონსორებს კიდევ გააქტიურდით, მეტი არაფრის თქმა არ შემიძლია მე, გააქტიურდით, ესეთი მაგარი ვიდეოები იქნება წინ და წინ. აბა ჰე და აბა ჰო! გოგოებს ის რომ თქვი აი აღწერაში რამე რომე? ხო, ხო, დაწერ მაგ. დავა Instagram. მოდი, არა, არა, მოდით ერთი შემოდი, შემოდი. გოგოების ინსტაგრამი კი აღწერაში იქნება და გამოიწერეთ. ადექი. Oh my God! Oh!. თვერქში პირველია, ლიზაზო პირველია თვერქში. არა, თამჩოა და ლიზაზო მეორეზეა. სადაა თამჩოა? თვერქში თამჩოა პირველზე, ლიზაზო მეორეზეა. მეორე რო ვარ უკვე.